Anders Fok Rasmuseni, საქართველოს შეხვალ ჩამოვა, ხვალ გამართება ნატოს გენერალური მდივნის და საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეხვედრა. Ერთობლივი პრესკონფერენციაც შედგება, Rasmuseni აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებსაც ესაუბრება, ნატოს ელჩებთან აუდიენციას კი გამართავენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. Ხვალ დაგეგმილია ნატოს საქართველოს კომისიის სხდომა, ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტი საქართველოში 27 ივნისს დასრულდება. And relevant is not. Naki mesame chamodi sakartveloshi, rats imis machvenebelia, rom NATO-stvis sakartvelo aris mishnolovani partneri. Amitom, ratkma unda, es viziti aris zalian mishnolovani, generaluri mdivani NATO-si da misi tsevri kveqnebis elchebi Bruselidan chamulen ori drit sakartveloshi, da mtavari aris is, rom mat eknebat sashvaleba adgilze, ase vtkvat, pirdapiri tsqarodan miigon informatsia imis taobaze, tu rogor vitardeba sakartvelo, da ra progresi. Я бы смотрел на то, что интеграция из КЗАЗа.